Batumși mimdinare de dagegmul proiectează echla moambe regionebii stumartaui la paracef, pirdapi reterși calat batumis meri, irakli cicova neguierteba. Camargiu, batumă irakli magloba gadace mașimona tileobistuis. Mogesal mevit, Vasil, mogesal mevit, că este mahulebas, arcil cicova, nu mogesal. Arcil cicova, bodisfirti, ne apodisfirti, tu ai bodisfirti, ne mahulebotan. Batumul arcil, mi-a dat un interviu, David, cu un problem, romelica, arali, sahali, nebismeri, calakistui, stumca, batumși, es problema, tragiculma, moleneba, soavet, gamoacina, rișem de gat, taitsko proiecti, batumi, avariuli, nesahlebi, sa gareșe. Batumul arcil, s-a interesat, ahla, rait, abze, aris, es problema, Ragamotsoebis tsinashe dgas am programis bolomde miqvana. Rogor mimdinareobs is? Infrastrukturuli natsili chveni khalakis zalyan mishnelovani prioriteti aris bunebrevia khalakis gamvitarebasa da bolodroindel zarmatayebtan ertat aris gamotsoebis da nomer pirveli gamotsoeba chvens khalaks rats avs es aris avariuli sakhlebis arseboba da am programaze mushaoba rogorts acharis mtavrobasan aseve sakartvelos mtavrobis mkhardacherit chven rogorts sakamondeblo iniciativebis donezze aseve realuri programis ganxortselebis donezets aktiv fazashi gvaqs mimdinareobs Sami samarce, ahali avariul sahlebis pșenilobas, a dat 500 de metri, ce intana mokala, ki sojahi, ahzele, susahul care mașit schorebas, a sebe, mundinarios, raval sartuliani, raval biniani, corpus ebis, romeli avariul ebiaris, mati gamagreba, gamagrebi samușeobis, armoeba, tertmete mi samarce, ucu, da surlebulie, 500 de metri ojahi, ucu, susahul care mașit, ahzele, serotkat, schorebas, nișnalovani aro, es programa, romeli, ciamuri hirebuleba, 6 milioane, alari aris, Zalian, efecturat mokmedebsta, mahopilebis nacili, ce înseamnă mokala kepsi, severogor, susaptoebis nacili, da, ganstats, are Zalian nișnelovani, da, sau malot, munebrevia, ce activurat vimușa, trogorț, municipalitetis, meserotkat, sahsrebit, ca în horcele bune proiecte, bis nacili, și asevet, cu enisitro, am componenții chartului aris, asevet, kerdos segmenti, da, developmenti, da, munebrevia, ce înseamnă șolot, matanat, sa ar tot geam și otha, sormuz da, tam de, canat sa diaris, șemosul, Reis Gomare, obit programul izdat ca bidan. Meria și ora s-au mutat de azi. Cu axul sa expertul da scune bida, da axlovit samiatas, ojax, axul scausit tipis. Gamuțoar, romul taganat, da axlovit efti mesamedis, se rotcat gamuțoar, cu axul prioritarista, cu axlovit perio, ce mi-mi dinare. Să le zicem, am avut le știri și un pic roptro, argue că nebasa, iar tot am imat tulebit gamuțoar, da sulatic neba, am avut prioritarista. Batul nu ar ce vreau, dar din medris, din batul mi s-a crebulom, da chica programa și garpeului, slile bam, s-a chit hizganhilo, s-a crebulos. Tomaze, Hmaulitski, Mokwa, opoziții, Sarumat Genlebi, Ambot Dendrom, Kuleve, Birumuze, Dapno, Bitac, Hteba, Culeba, Arasa, Hausim, Realoba, Suromelic, Kalak, Shiaris. Ra, Culeba, Gahorcel, da, programa și, da, Ramgamo, Icuiam, Culeba, sau Culeba. Rogorts Mogasenet, programa Aris, Sruliat Ahali, Unebrivia, tehnicuri Hasiatis, Serotkat, Časorebebi, am programa și în perioada și țara Ertis Gaui Horcelebia, este Aris concretul, Gamuțoebi, Gamu Dinare, este tehnicuri Hasiatis, Sulebebi, Romelsat Saciroebs, programa Rata Gan Horceldes, ce uperheblat, da, ce urma Tana Mokala Kebma, Mihon, Usaftho, Garemoț, Horebisa Twist, da, Kalakis Irsahe, Gamu Jobeste, Cesaris, Zalian Martivi, Nacili, dar ce e ce s-a oponent, a zogat Tim Hamaul, s-a zogat opoziții, s-a modis homes, a crebulo s-a tomebze, s-a arisi, s-a dat mie nebite, s-a halchim, s-a șevah se numa, urebe, s-a rumlebit, a rugeri den, am programat ca horcile, pas pars, a rugeri den, halakis biugeri, s-a închis sebas, am hars da bune brivie, s-a destrucție, s-a generian, mi-ar tu lebida, mi-ar tu lebia, i-a nicit, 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 არის მთავრობის ნაწილში ასევე ცენტრალურ დონეზე პრემიერის გადაწყვეტილებებით რაიმენაირად ხელი შეუშალონდა ბუნებრივია ეს მათ არ გამოუვა და ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალდებულება ჩვენი თანამოქალაქეების წინაშე და ამ ვალდებულებას პირნათლად შევასრულებთ ბატონო არჩილ ბათუმი სწრაფად მზარდიე ქალაქი არის ძალიან ბევრი ახალი შენობა ნაგებობა ჩდება ქალაქში მოქალაქეების ნაწილი მათ შორის ურბანისტები ამბობენ რომ ეს არ შეიძლება ასე ხდებოდეს
Odessa. Meori nazili uchi visimas rom am shenobebi itsiravs mtsvane sapas. Chven nakhet rom Bagrationis kuchis reabilitatsia dasasuls uakhlovdeba da ik akhali skveri rekreatsio sivtse gachta. Ra khteba amimartulebit Batumshi. Ra proektebi aris dagegmili imistvis rom Batuma sheinarchnos is simtsvane romelits qolas ase uqvars. Ჩვენი ქალაქი, როგორც მზარდი ტურისტული მიმართულება და ევროპის ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი ატრაქცია მიმართულებით, ისევე როგორც საინვესტიციო პოტენციალის მქონე ქალაქი, ბუნებრივია ამავდროულად არის მწვანე ქალაქების, ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკის გამტარებელი და ჩვენ ვართ ხელშეკრული მხარე და ვალდებულებები გვაქვს კონკრეტული აღებული, ჩვენ გვაქვს კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული და დაგეგმილი ღონისძიებები ამ მიმართულებით, ბუნებრივია სარეკრეაციო სივრცეების მოწყობას განსაკუთრებული ნაწილი ფობა ჩვენი საბიუჯეტო სახსრების მიმდინარე წლის ჭრილში 20-ამდე სარეკრეაციო სივრცე და ახალი სკვერი დაამშვენებს ჩვენს ქალაქს ინაცლებში მიღებული გადაწყვეტილებების კვალდაკვალ ბუნებრივია ჩვენ ვცდილობთ რომ 14-ვე ადმინისტრაციულ ერთეულში ყველა მრავალბინიან შენობასთან ყველა ესე რომ ვთქვათ საჯარო თავშეყრის ადგილებში უფრო მეტი სიმწვანე შევიტანოთ და გამწვანების კომპონენტთან დაკავშირებით ერთს დავამატებ და ვიტყვი რომ უკვე ამოქმედდა და ძალაში შევიდა ახალი საკანონმდებლო რეგულაცია და მოთხოვნა რაც მწვანე კოეფიციენტის ნაწილში დამატებით ვალდებულებებს აკისრებს მშენებელ კომპანიებს და ბუნებრივია ეს არ არის მხოლოდ ერთი მიმართულება რაზეც ქალაქი ესე რომ ვთქვათ მუშაობს და რა მიმართულებითაც ჩვენ შრომობთ ბუნებრივია სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება გამაჯანხისაღებელი ინფრასტრუქტურის განვითარება ინდივიდუალურად ყველა ძალიან მასშტაბურ და მრავალბინიან საცხოვრებელ სახლებში ასევე სასკვერო ინფრასტრუქტურის მოწყობასთან ერთად სპორტული სარეკრეაციო სივრცეების მოწყობა, რომელთაც აქტიურად სარგებლობს ჩვენი თანამოქალაქეები, განსაკუთრებით პანდემიის ეპოქის შემდგომ, ყველა ის ადგილი, რომელიც ეგრეთ წოდებულ განეუბრად ითვლებოდა, ჩვენს მიერ მონიშნული იქნა და ყველგან ვახორციელებთ მსგავსი ტიპის პროექტებს და ბუნებრივია სერვისების გაუმჯობესება, ცხოვრების დონის ამაღლება და ამ კუთხით ინფრასტრუქტურული გადაწყვეტები ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის არჩევა ჩვენი ქალაქისათვის. ბატონო არჩილა, ერთ-ერთი პრობლემა, რომელსაც როგორც ბათუმელები, ისე ქალაქის სტუმრები უჩივიან, ეხებოდა ქაუტურ პარკირებას. ამ პრობლემის მოგვარების მიზნით ამოქმედა კიდევაც სპეციალური პარკირების სისტემა. თუ შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ შედეგებზე, რამდენად ჭრის ეს ქალაქში არსებულ პრობლემას? პარკირების პრობლემატიკასთან დაკავშირებით, ამ გამოწვევასთან დაკავშირებით, ეს ნამდვილად და რეალურად დგას ჩვენს ქალაქში. ბოლო წლების განმავლობაში მზარდი ტენდენცია, როგორც მოგახსენეთ, და მათ შორის ქალაქის როგორც ადმინისტრაციული საზღვრები გაიზარდა სამჯერ. ამავდროულად მაცხოვრებელთა რაოდენობაც მუდმივად მზარდი არის, რაც ერთის მხრივ სასიხარულოა, მეორის მხრივ მავალდებულებელია ჩვენთვის, რომ სერვისების უზრუნველყოფის ნაწილში გადავდგათ გადამჭრელი ზომები და მივიღოთ გადამწყვეტი ნაბიჯები. ბუნებრივია, რომ მსგავსი ტიპის ესე რომ ვთქვათ გამოწვევების აღმოფხვრაზე ჩვენ არა მარტო საკუთარი ესე რომ ვთქვათ ადმინისტრაციული რესურსით ვმუშაობთ, ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტები, რომელიც ეხება ჩვენ საერთაშორისო ესე რომ ვთქვათ ინვესტორებს და პარტნიორებს, რომლებიც წლების განმავლობაში ბათუმის კომუნალური ინფრასტრუქტურისათვის არაერთი სასიკეთო პროექტი განუხორციელებიათ. ეს არის KfW, ეს არის GIZ, ეს არის USAID. მათ სწორედ მათთან თანამშრომლობის ნაწილში ჩვენ როგორც კვლევების ნაწილს, ასევე ბუნებრივია სამომავლო გადაწყვეტილებების ნაწილსაც მივიღებთ. ქალაქ ბათუმის ჭვიანი სატრანსპორტო სისტემების ნაწილზე მუშაობთ ჩვენ KfW-სთან ერთად და ბუნებრივია 15 მილიონ ევროიანი სესხი, რომელიც უკვე დამტკიცებული არის და რატიფიცირებული არის და საქართველოს პარლამენტის მიერ წინა საპროექტო კვლევებს გადის და კონკრეტული გადაწყვეტები გვექნება როგორც ჭვიან შუქნიშნებთან დაკავშირებით, ასევე სხვა სატრანსპორტო გადაწყვეტებთან დაკავშირებით და ზოგადად ქალაქის მასშტაბით განხორციელებული საგზაო ინფრასტრუქტურის პროექტები, რომელიც ხორციელდება მიმდინარე წელს არამარტო ქალაქის მიერ, აღსანიშნავია ერთის მხრივ ჩვენს ნაწილში გადადგმული ნაბიჯები ყველა მნიშვნელოვან და ძირითად ქუჩაზე მიმდინარეობს როგორც სახიდი, ასევე საგზაო ინფრასტრუქტურის ესე რომ ვთქვათ სარეაბილიტაციო სამშენებლო სამუშაოები, ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ პრაქტიკულად სრულდება ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობა და მიმდინარე წლის ზაფხულში ექსპლუატაციაში გაეშვება აღნიშნული ავტომაგისტრალი, რომელიც მნიშვნელოვნად შეამცირებს ტვირთებს ჩვენს ქალაქში და ძალიან
მნიშვნელოვანია აღინიშნოს ისეთი პროექტები, როგორიც არის ქმირთა ხეივნის პროექტი, ისეთი პროექტები, როგორიც არის ფრიდონ ხალვაშის გამზირის რეაბილიტაცია, რომელიც ბათუმს აკავშირებს მაღალმთიანი აჭარის მუნიციპალიტეტებთან. Practicurat, ეს პროექტები სრულყოფის ეტაპზე არის, სეზონზე, საზღვაო ტურისტული სეზონზე მზადყოფნაში იქნება სულად. Ეს საგზაო ინფრასტრუქტურაც დამატებით, რა თქმა უნდა, განტვირთავს ამ ლოჯისტიკურ ტვირთებს და საპარკინგე ნაწილში მიღებულ გადაწყვეტილებებში შეეხიდება ქალაქს. ბატონო არჩილ, საზღვაო ტურისტული სეზონი ახსენეთ, საინტერესო არის, როგორ მიმდინარეობს სამზადისი და ასევე შარშან განვითარებულმა ბუნებრივმა მოვლენებმა ახალი ბულვარის ტერიტორია სერიოზულად დააზიანა. არსებობს პროექტი, რომელიც ამ ბულვარის ამ ნაწილის გამაგრებას ითვალისწინებს. Თუ არ ცდები ამ სამუშაოების დასრულება, ხელშეკრულებით დღის იყო დაგეგმილი. Როგორ განხორციელდა ეს პროექტი და როგორი იქნება სამზადისი 2024 წლის ზაფხულის სეზონისთვის? Ძალიან მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა ნამდვილად არა მარტო სანაპირო ზოლს, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ეროზირებული ტერიტორიები ქალაქის შემოგარენში, მათ შორის ფერსამაგრი კედლები იქნება ეს თუ კალაპოტის გამაგრების ნაწილი. დაახლოებით 14 მილიონ ლარამდე იხარჯება სტიქიური მოვლენების შედეგად სალიკვიდაციო სამუშაოების განხორციელებაზე ჩვენს ქალაქში მხოლოდ მიმდინარე წრიშში და ბუნებრივია ეს დიდი პროექტი, რომელიც ახალ ბულვარში ნაპირს სამაგრ სამუშაოებს უკავშირდება, არის ძალიან აქტიურ ფაზაში. მიმდინარე წლის მაისის თვეში დასრულდება აღნიშნული პროექტი, რომელიც იქნება სრულად ადაპტირებული და ამავდროულად აღადგენს როგორც სანაპირო ზოლს, ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში მოემსახურება ბულვარს და ჩვენს თანაქალაქელებს მდგრადად და ბუნებრივია ეს პროექტიც არის მნიშვნელოვანი ქალაქის ამ ნაწილის განვითარებისათვის, ვინაიდან გამუდმებით ბოლო 30 წლის განმავლობაში ამ ტერიტორიაზე ადლის დასახლებაში, აეროპორტის ადმინისტრაციულ ერთეულში და ახალი ბულვარის ტერიტორიაზე მუდმივად შტორმული მდგომარეობის დროს გვაქვს ხოლმე გამოწვევები და ერთხელ სამუდამოდ აღნიშნული ტიპის გამოწვევებისაგან გვექნება ისეთი ფიქცე პასუხი და გადაწყვეტა ინფრასტრუქტურული ნაწილში, რაც იქნება თანამედროვე და ევროპული და ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს ინფრასტრუქტურას. Მადლობა ბატონო არჩილ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, წარმატებებს გისურვებთ. Მადლობთ. მოამბე რეგიონების შეკითხვებს ქალაქ ბათუმის მერი არჩილ ჩიქოვანი პასუხობდა.